პირველში რა თქმა უნდა მიესალმები მ გრუპის ბოგ ამ დაგორი რომელიც არის ეს უკვე ბეკა მ კვადრატის ოჯახის წევრი რა თქმა უნდა ჩვენს ქვეყანაში მინდა ამიტომ მ კვადრატის ოჯახის საპოლიციო აღნიშნული სასტუმროს ინვესტიციები ალბათ არის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი სახელმწიფოსა და კერძო სექტორის თანამშრომლობის და მთლიანად აგებული სწორი პროცესის 2014 წლის ბოლოს ჩვენ საინვესტიციო ვალდებულებებით ღია აუქციონზე გამოვაცხადეთ აღნიშნული უძრავი ქონების გაყიდვა და შედეგიც დღეს უკვე დაგვიდგა ძალიან წარმატებული. მე მინდა ჩვენს ქალაქს მიულოცო, მინდა მიულოცო წარმატება თვითონ ჯგუფს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ახალი განთავსების ობიექტის გახსნა თბილისში, ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალი სამუშაო ადგილები და აქვე მინდა აღნიშნო, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში სადღაც 13000-მდე ახალი განთავსების ობიექტი დაემატა, ხოლო შემდეგი 2 წლის განმავლობაში კიდევ 22000 ახალი განთავსების ოთახი უნდა დაემატოს. კომპანია კვადრატი ხსნის თავის პირველ სასტუმროს 152 ნომრიანი სასტუმრო იქნება რამადა ენკორის ბრენდით. ეს არის ის პირველი ნაბიჯი, რაც ჩვენ გადავდგით საკმაოდ აგრესიული გეგმების განხორციელების კუთხით. ჩვენ გეგმაში გვაქვს, რომ ჯამში შემდეგი 2.5 წლის განმავლობაში კონდეს საკუთრებაში 1000 ნომრამდე საქართველოს მასშტაბით, ეს არ ამათ თბილისს ეხება, არამედ სხვა რეგიონებსაც. ეს პროექტი არის ძალიან კარგი მაგალითი იმის, თუ როგორი ნაყოფიერი შეიძლება აღმოჩნდეს თანამშრომლობა სახელმწიფო სექტორსა და კერძო სექტორს შორის.